გადაცემა სკვირის საგამოძიებო რეპორტაჟით გავაგრძელებ. Იმედი სკვირის გუნდმა შეძლო დეტალურად გაერკვია იმ ტრენინგების შინაარსი და მიზანი, რომელსაც ზურაბ გირჩი ჯაფარიძე და მისი საძმო მართავს. Სისხლი და რევოლუცია ეს სიტყვები ისმის იმ ფარულ ვიდეო ჩანაწერში, რომელიც ერთ-ერთი ტრენინგის დასრულების შემდეგ მონაწილემ მოგვაწოდა და თქვენს გიჩვენეთ. Სწორედ ამის შემდეგ გადავწყვიტეთ დაგვეწყო მოკვლევა კონკრეტულად რა სასწავლიან ჯაფარიძე და მისი პარტნიორები შაბათ კვირის შეკრებებზე სტუდენტებს და სკოლის მოსწავლეებს. Არაერთი მცდელობის და თხოვნის მიუხედავად ტრენინგებზე არ დაგვიშვეს. სამაგიეროდ არ დაიშურეს შეურაცხყოფელი სიტყვები და მუქარა ჩვენი ჟურნალისტების მიმართ. Სამუშაო პროცესში ხელი შეშლის და გზა ყვალის არევის მიუხედავად შევისწავლეთ და მოუპოვეთ უამრავი ფოტო და აუდიო მასალა ღია თუ დახურული წყაროებიდან. Და ყველაზე მძიმე იმ ეპიზოდების დამუშავება იყო, სადაც იარაღი ფიგურირებს. Ეგრეთ წოდებულ წურთნას და იარაღის მოხმარების პრაქტიკულ კურსს არასრულ წონები დახურულ ტრენინგებზე გადიან და მშობლების დიდმა ნაწილმა ამის შესახებ არაფერი იცის. Ჩვენი გამოძიების ფარგლებში ათობით ყოფილ თუ მოქმედ გირჩელთან ჰქონდა კომუნიკაცია. მათი ვინაობის გამხელას არ ვაპირებთ, თუმცა ფაქტია, ჯაფარიძის მიმართ გუნდში ინდობა შესუსტებულია. Მისგან მედ რატი გალესნით და მოქმედებაზე გადასვლას ითხოვენ. უკმაყოფილებას ისიც ზრდის, რომ ჯაფარიძემ სახელმწიფოს წინააღმდეგ ბევრჯერ სცადა გალაშქრება და ყველა ჯერზე თავად დამარცხდა. ნახეთ ანუკი გუმბერიძის და სანდრო განსახურდიას ჟურნალისტური გამოძიება. Ზურაბ ჯაფარიძის გირჩის ტრენინგების მონაწილის გამოტანილმა ამერთმა ფრაზამ ბევრი დააფიქრა იმაზე, რა არის მათი ეგრეთ წოდებული ახალგაზრდული ბანაკების მიზანი. თავისუფლების ვიკენდი, ასე დაარქვეს ახალგაზრდულ ბანაკებს, რომელთა მოწყობის არეალი მთელი ქვეყანაა, თითქმის ყველა რეგიონი. სოციალურ ქსელში ტრენინგს აანონსებენ. დღის წესრიგში ერთი შეხედვით ამ ტიპის ღონისძიებებისთვის ჩვეულებრივი თემებია, თუმცა ამ საკითხებთან ერთად ახალგაზრდებს ძირითადად პოლიტიკურ დესტრუქციას ასწავლიან. Ერთ-ერთი ტრეინინგიდან ამასალის ეთერში გასვლის შემდეგ გირჩი მეტი თავისუფლების ბელადმა ზურა ჯაფარიძემ ჩვეულ სტილში უგემონოდ და არაეთიკურად სცადა იმედის ლანძღვა. Არა და თავისუფლების ვიკენდებზე შეკრებილ ახალგაზრდებს, რომელთა დიდი ნაწილი არასრულწლოვანია, რევოლუციაზე ესაუბრებოდნენ ბაკურიანშიც შარშან სექტემბერში. Იმედის კვირისთვის წყაროს მიერ მოწოდებულ აუდიო მასალაში გარკვევით ისმის გირჩი მეტი თავისუფლების პოლიტსაბჭოს წევრის ბადრი გრიგალაშვილისა და ამ შეკრებების თანაორგანიზატორის როკო მწერაშვილის საუბარი ბავშვებთან. Ცხადია, ჩვენ აუდიო ჩანაწერის ორივე მონაწილეს დავუკავშირდით, თუმცა ბადრი გრიგალაშვილი, რომელიც ახალგაზრდებს არწმუნებდა საკუთარ თვითდაჯერებულობასა და სიძლიერეში, ჩვენმა ზარმა ისე დააფრთხო, შეთანხმებული ინტერვიუ გააუქმა და ბოლოს პირდაპირი ეთერი მოითხოვა. შეხვედრაზე უარი თქვა როკო მწერაშვილმაც, რომელსაც პოზიციის დაფიქსირების შესაძლებლობა არაერთხელ მივეცით. ერთი წუთით, აი ერთი წუთით რომ მოხვიდეთ? კითხვა გვაქვს. შეგიძლიათ რომ გამოხვიდეთ? სოციალურ ქსელში შეიძლება რა ვიცი, ჩემი საქმე მოხვდა.
Ara da pasuhis gazetsemat randomime tsutit ki sakmarise iqo. Tanrotsa kitqvebi bevri dagroda. Kidev erti audio chanazeri romelits tsqaro mogvatsoda tavis shinarsit bevrat skandaluria. Japardzis partiis liderebi detalurat ganikhilaben rogor unda gardaiknas egret tsodebuli tavisuflebis vikendebi protestat. Ra roli ekneba am protsesshi 1%-iani partiis ureitingo lider Japardzis. Tsqaros informatsiit saubari girchelebs Anachikovans, Georgi Mosiashuls da Khvicha Berelashuls shoris 2022 წლის სექტემბერში შედგა. Ხო, აი ამ ვიკენდების შეხვედრას ცოტა მეტი სიმძაფრე მოემოსოს კარგი იქნება. კი. ეგ ვიკენდები რაღაც პონჩი საბოლოო პროტესტად უნდა გარდაიქმნას, უბრალოდ ეგრე მთლად რაღაცა. ხო, მოსამზადებელი თემა, ანუ ხალხი რომ იკრიბება, ანუ ეს მიტინგები აქციები რაღაცას. ყველა მიდის იმაზე, რომ რაღაცა ტრადიციულად რაღაც დაპირისპირება უნდა მოხდეს, აი ამ შეუსელოდები ყველა რა. და მე მეკაცრობულებს ვიცი. თუმცა სკანდირებენ რომ აი გეგმა როგორიდანაც გახსოვს. აი რაღაცები რო იყო ამ გეგმაში ხაზია ყველა ელოდებოდა პასუხს რომ დავაი შევარგეთ რა. კი. მაგრამ ეხა ჯაფარაშაც აკეთებს. ზუსტად ნიადაგი მზადდება იმით რომ ხო იცოდნენ რა ლაზერ იცოდნენ ლაზერს მაგას ნიშნავს ლაზე ხარ ჩამსწელი რა. მე რომ მივაწვევი და შევალ მომყვევი იქ რომ ვიღაც ამ ბუბინკა ჩაგერტყას არ ამასა ეგეთია. ანუ ხო მათემასაც გახვედრებ. რავი აი გოგინდოდა გეგმა. აგერ გეგმას ეხა ვიცი. მე ოდენ რომ გასაგანდა მენჯერაც ეს აღარ არის. ხო რაღაც 1000 კაცი იყო ბოლოს შეჩენილი და როცა დაან 2000-ია იქ ვერაფერს შეჩენილი. ხო მაგრამ აქ შემთხვევაში ჯაფარას უგაურვის ხოლმე ეგეთ ლიდერობას და მოუწევს. კი. მოუწევს ეს ხელის ქმნა. აძან არ უყარს არა, მოუწევს. მაგას არ იძულს და ჩააქვს. თან ვეს ისე ხაი ეგეც მაგ ჯაფარას ეგეც რა, ეგეთი გადაწყვეტილება მარა. მაგამდე მიყავს და მე უკან დახევა არ შეიძლება. ცოტა არ მომწონს ეს ეგეთი მეტიზა არ ჩანს ხოლმე რა. ძალით უნდა შეხდე. უნდა დავიდარება და დაწერო გამოწევა არავის არ ვინა არც ახლა არ მოიაზრება მაგრამ საქმე მიდის მაგამდე რომ იძულებით მიატოვო რა და შეხვიდე რა ხანდე საფარაშე განცხადებები რომ ეს შენობა ხალხს ეკუთვნის და ჩვენ გვაქვს უფლება რომ შევიდეთ ან ბევრი ხალხი თუ შეიკრიბა აგერ ტექსტიც ესაა რომ შევარდეთ რა მოსე შეიძლება დასთან დაკავშირებით. პარამეტრი ხა რო აგურებს ამ კინდების თემას და მეტი სიმძაფრე ექნება. სკოლა თავარია ხალხს. აბოლებს და ხალხი შეგროდეს რა თქმა უნდა ბევრი და მიუადგენელი. ჩაფარას მოუწევს მეტი მერე ისა ლიდერობა ისეთი რომელიც გააზრებულია და არა ეს გააზრებულია იმიტომ რომ თulis რომ მეტი გამოსავალი არ არსებობს. ანუ ეგეთი რაღაცებია, ანუ ხო, ბაზარი არა, არ უყვარს, რა მიყვარს, არ მიყვარს რა შუაში რა დაუკარგეთ ქვეყანაზე. და რეალურად არ მოუწევს. ხო, მოუწევს კი ეგაა. საუბრის მონაწილე ზურა ჯაფარიძის თანაგუნდელები არმალავენ, რომ მათ და მათ ლიდერსაც ახალგაზრდული ბანაკები კონკრეტული მიზნებისთვის სჭირდება. არც იმის თქმას ერიდებიან, რომ ჯაფარას რევოლუციონერის როლის მორგება მოუწევს. თუმცა როგორც კი მათთან ინტერვიუს ჩაწერას ვიწყებთ, კითხვებზე პასუხების გაცემის ნაცვლად შეტევაზე გადმოდიან და ამბობენ: „თითქოს სიცრუეს ვავრცელებთ.“ მე რეალურად ვარ ვიყავი რამდენჯერმე ბანაკში და მსგავსი აბსურდული რაღაცები არ გამიგია. რა რევოლუციური აღწერები იქნება პოლიტიკური იდეოლოგიების შესწავლა, ვინც არ იციან, ასწავლიან, უკითხავენ ამ ლექციებს. ზედმეტად აბსურდული და სამართლებრივი აღწერება, როცა იქ ვიღაცა იძახის, რომ რაღაც რევოლუციურ სცენარებს გავლენ და რაღაცებს ასწავლიან, როგორ მოაწყონ რევოლუციები. აი ძალიან სასაცილო. თუნდაც აქციებზე როგორ უნდა მოიქცნენ, აი აქციებზე მსგავსი ტიპის საკითხები. ვის რა შეინტერესებს აქციაზე ვი როგორ უნდა მოიქცეს?
აბსურდი არის ხაუბრობთ ან თქვენ კარგად იცით რომ აბსურდი არის სადაც ხაუბრობთ თქვენ წარმოადგენელი იყო იქ ჩაწერა მთელი ლექცია ზურაჯაფაძის სადაც მსგავსი ფრაზი არაფერი არ ყოფილა და არის თუ გინდათ ამ ინფორმაციის გავრცელება ძალიან ცუდ საქმეს აკეთებთ ყველასთვის ჩემი აზრით იმიტომ რომ უბრალოდ წყურის გავრცელებთ არა ჩვენ ვამოწმებთ თქვენთან ინფორმაციას და შესაძლოა ანუ მე ვნახე თქვენი სიუჟეტი სადაც აბსოლუტური წყურები იყო გავრცელებული რანე დამოწმებთ არსებობს ჩანაწერები სადაც არის საუბარი სისულელი არ გვინდა დაგვანებეთ თავს მადლობა ეს კადრები 5-6 მაის სურამში გამართულ მორიგ ტრეინინგზეა გადაღებული. რადგან ინტერვიუებზე ჯერ დაგვთანხმდნენ და შემდეგ გადაიფიქრეს, წყაროების მიერ სკანდალური აუდიო ჩანაწერის მოწოდებისა და მათი გაშიფრვის შემდეგ, ფიგურანტების ჩაწერის ყველაზე რელევანტურ გზად სწორედ გირჩის ბანაკში მისვლა და მათთან გასაუბრება ჩავთვალეთ. ახალგაზრდული ბანაკის მორიგი გასვლითი შეხვედრა თავად ზურა გირჩმა დაანონსა. ადგილზე ჩასულებს უცნაური სურათი დაგხვდა. ორგანიზატორებმა სასტუმროს ეზო დაგვატოვებინეს და ჭიშკარით ჩაგვიკეტეს. თქვენ იყავით ის ჩანაწერები, რომლებიც გავცემთ, რომლებიც საუბრობდით გარკვეულ წელს. კიდე ახლა ვიგრძელებ საუბარს, დატო ტერიტორია მაგრამ ეხლა გავხდები აი კიდე არ გეუბნება რა არის. შემაიც ვიფიქრათ რომ აი ამ სემინარების ლექციების მიზანი რა არის ეგ შეიძლება. იცით ძალიან კარგად რა. რევოლუციაზე და ჯაფარის ლიდერობით გადატრიალების მოწყობაზე ფიქრით დაღლილმა გირჩერებმა კითხვებზე პასუხს თავი ისევა არიდეს. კამერებს დაემალა მათი ლიდერიც, თუმცა ობიექტივის წინ პოზირებასა და საკუთარი რეალური სახის ჩვენებაზე უარი ყველა მართქვა. ეს ჟესტი ერთ-ერთი თვალსაჩინო ფაქტია თუ რა მაგალითი შეიძლება მისცენ იქ შეკრებილ არასრულ წონებს და ახალგაზრდებს. თუმცა ვიდრე დაბა სურამში გამართულ ამ შეკრების დეტალებზე და შეკრებილთა აგრესიაზე მოგიყვებით, ჯერ მათ შესახებ გიამბობთ, ვინც კითხვებს გაურბის. ეგრეთ წოდებული ვიკენდების ორგანიზატორი გირჩის სატელიტი ორგანიზაცია, ინდივიდუალური თავისუფლების ინსტიტუტი და მისი ხელმძღვანელი როინ იგივე როკომ წყერაშვილი და მეუღლე თინათინ ბოლგოკაძე არიან. ღონისძიებები გარკვეული პერიოდულობით მთელი ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა სასტუმროებში იმართება. აი ეს რევოლუცია არა გადატრიალება. ლადო რაზმაძე როდესაც ჩამოდის ხოლმე ჩვენთან, აი რა ისა ყვარმალოთ მაგამბავს, კითხულობს კვლევას, რომელსაც აკეთებენ, რომელიც არის საჯარო. აი წარმოიდგინეთ საჯარო საიტებს, აი რა ისა შეიძლება ჩამოტვირთოთ ეს კვლევა ფეისბუქსებს და მათი პრეზენტაციას უკეთებს ბავშვებს. აი და ბავშვები არიან, ეხლა აი 13 წლის, 16 წლის, 17 წლის თუ ხო, მე არაფერი მე ასაკობრივ შეზღუდვა არ მაქვს ამ პროექტში. ორგანიზატორის შემთხვევით არახსენებს IRI-ს საქართველოს ბიუროს წარმომადგენელს. სწორედ საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტია ახალგაზრდების მობილიზების მთავარი დამფინანსებელი. ვლადიმერ რაზმაძე კი სემინარების ხშირი სტუმარი. ტრენინგი თითოეულ მონაწილეს თავდაპირველად 300 ლარი უჯდებოდა, თუმცა ახლა მოზარდებს მხოლოდ 99 ლარის გადახდა უწევთ. დანარჩენ თანხას კი სწორედ IRI ფარავს. ვლადიმერ რაზმაძე არ გვიმალავს, რომ ლექციების მთავარი მიზანი და სულისკვეთება მან კარგად იცის. ამბავს მდგომარეობს იმაში, რომ ყველასთან ჩვენ ვუშავთ ყველა პოლიტიკურ პარტიასთან. გასაგებია, მაგრამ ერთ-ერთი არ გირჩი, არაფერი განსხვავებული არ არის. რა მიზანს ემსახურება ეს ლექციები? ვიცით. შეგიძლიათ დაგვიკონკრეტოთ? ახალგაზრდულ ბანაკებში, სადაც გირჩელების აზრით ჯაფარა სამოქმედო გეგმას წერს, დიდი როლი აქვს იარაღს. უფრო კონკრეტულად, ცეცხლის როლი იარაღის პრაქტიკულ კურსებს. ღია წყაროებიდან მოპოვებულ ფოტო და ვიდეო მასალებში ნათლად ჩანს, რომ ვიკენდების შემადგენელი ნაწილია იარაღთან მოპყრობის და მისი მოხმარების სწავლება. ამისთვის კი სემინარებზე სპეციალურად მენტორები ჩადიან. მაგალითად, ჩარშან 4-6 ნოემბერს წყალტუბოში სასტუმრო ვივაედემში გამართულ ბანაკში იარაღის ინსტრუქტორი, იარაღის მოყვარული გირჩი ტივის გადაცემა, იარაღი და თავისუფლების თანაწამყვანი ერეკლე მაისურაძე იყო. ეს ორგანიზატორების მიერვე გავრცელებულ კადრებშიც კარგად ჩანს. მაისურაძე ჩვენთან საუბარში ფაქტს არ უარყოფს, თუმცა ამბობს, რომ სწავლებაზე დამსწრეთ ასაკი მისთვის უცნობი იყო. ლექციაზე ორივე ასაკზე არაფერი არ მიკითხავს, არც იმა თუ თქვამთ, მაგრამ ჩვენი საუბრისას თქვით, რომ არასრულ წლოვნები არიანო და ნუ რომ წყოფილიყვნენ და რომ ცოდნო და მაინც ჩავატარებდი ამ ლექციას, იმიტომ რომ მე არ ვფიქრობ, რომ ცოდნა სადმე ზედმეტია. იქ თეორიული სწავლების მეტი არაფერი არ გაგვიკეთებ.
ვიზუალურად ვაჩვენეთ იარაღი როგორია და რანაირად მუშაობს მარტო. Socialur Excel-ში არაერთი ფოტო დევს, სადაც ბანაკების ორგანიზატორები სამხედრო აღჭურვილობით და იარაღით პოზირებენ. წყალტუბოს მაგალითზე ჩვენი წყარო კიდევ ერთ მნიშვნელოვან ფაქტორზე გვიმახვილებს ყურადღებას. გვიყვება, რომ იარაღი სემინარზე საკრებულოს დეპუტატ ცოტნე კობერიძის სამსახურეობრივი, ანუ საკრებულოს აპარატზე რეგისტრირებული ფიატის მარკის ავტომობილით ჩაიტანეს. თანაც ისე, რომ კობერიძე მანქანაში საერთოდ არ მჯდარა. საინტერესოა, რომ წყალტუბოში იარაღის ტრანსპორტირების ორ განსხვავებულ ვერსიას გვიყვებიან მენტორი და გირჩი მეტი თავისუფლების ერთ-ერთი ლიდერი. ზუსტად არ ვიცი, იმ პერიოდში მე ტაქსაობდი ხოლმე და ყველაფერში და ყველას მსახურებოდი, ვინც თხოვდა. ერთი ორ ჯერ ვარ დაახლოებით თავწები ელექტრონიკას აყანილი, ერეკლე თუ იყო, მაშინ ალბათ იქნებოდა იარაღი. საკრებულოს ბალანსზე არსებულ ავტომობილზეა საუბარი. კი, რომელზეც საჯარო მაქვს, მოკლედ ამაქან საჯარო მაქვს დაცხადებული, რომ დავდივარ ვიმ ქალაქეთს, მეთქე ის მიყავს და მიყავს. და ამის ნაწილიც იყო მათ შორის, რომ ლეპტოპზეც მას არ ყავდა მანქანა და წავიყვანე და წამოიყვანე დაახლოებით ორ ჯერ მოხდა ეს. თუმცა რამდენად რელევანტურია სახელმწიფო ბალანსზე არსებული ავტომობილით იარაღის გადატანა? იარაღი მაგ შემთხვევაში იმ კონკრეტული პირის, ვინც გადამხალდა იმის ატრიბუტით იქნებოდა და მას სრულად ლეგალურად ეკნებოდა ეს იარაღი. წინაზე სხვა მანქანით წამიყვანეს, ეხლა სხვა მანქანით. წინაზე არც ერთ შემთხვევაში ცოტნე მანქანაში არ მსდარა. იარაღის პრაქტიკული გაკვეთილები ჩატარდა ქობულეთშიც. გირჩი მეტი თავისუფლების მიერ ორგანიზებულ ვიკენდებზე მენტორი ამ შემთხვევაში უკრაინაში საბრძოლო მოქმედებების მონაწილე რატი ბურდული იყო. ქართველი მოხალისე, რომელიც დაჯილდოებულია მედლით უკრაინა-რუსეთის ომში მონაწილეობის გამო. ბურდულთან ერთად ქობულეთში მენტორად იყო ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს უშიშროების საბჭოს აპარატის პოლიტიკური ანალიზისა და სტრატეგიული პროექტების დეპარტამენტის მთავარი მრჩეველი ლევან ფხაკაძე. ბაკურიანში გამართულ შეხვედრაზე, სადაც ახალგაზრდებს მისასალმებელ სიტყვაში რევოლუციურ სულისკვეთებაზე ბადრი გრიგალაშვილი და როკო მწერაშვილი ესაუბრებოდნენ, იარაღის კურსის მენტორი ზურაბ კეკელიძე იყო. ზურაბ ჯაფარიძის გირჩის მხარდამჭერი უკრაინაში მებრძოლი, რომელიც სავარაუდოდ ახლა უკრაინაშია. წყარო იმედის კვირას უყვება, რომ ბაკურიანის სემინარზე მენტორის სტატუსით იმყოფებოდა ამერიკის შეერთებული შტატების არმიის ყოფილი ოფიცერი და ამერიკელი სამხედრო ინსტრუქტორი დევიდ ბერტელესი. ჩვენ დავაზუსტეთ, რომ ბერტელესი ორგანიზატორებს დახმარებას უწევდა ღონისძიების გამართულად ჩატარებაში. ახალგაზრდებს კი მის სამხედრო გამოცდილებაზე, კავკასიაში არსებულ გეოპოლიტიკურ ვითარებაზე და რუსეთ-უკრაინის ომზე ესაუბრებოდა. მას შემდეგ, რაც ბანაკების ორგანიზატორებმა დაგვიდასტურეს, რომ იარაღის კურსი ვიკენდების შემადგენელი და პრაქტიკულად განუყოფელი ნაწილია, წყაროს მიერ მოწოდებული აუდიო ჩანაწერებიდან კი გავიგეთ, რომ ჯაფარიძის გირჩი უქმეების შეკრებისას პროტესტად გარდაქმნას გეგმავს, დავუკავშირდით ტრენინგების მონაწილე არასრულწლოვნების მშობლებს, ვკითხეთ რა იციან ორდღიანი შეხვედრების შესახებ. თოთხმეტი წლის არის ბავშვი რა იარაღთან მოპყრობა. გავს სემინარებზე ბავშვებს არ უშვებთ ზოგადად, მე არ ამგონია რომ იქ ვინმე უშვებდეს შვილს რაღაცა მსგავსი იმების შესასწავლად, რომ რევოლუცია როგორ მოეწყო და როგორ აიწყოს იარაღი თუ დაიშალოს თუ როგორ იხმაროს ბავშვმა. აი წარმოუდგენლად მიმოჩნია ეს სიმართლეს არ შეესაბამება. აიდან მოიტანეთ კაცი სრულ იარაღთან მოპყრობას არა იმასაცაა არა გავსი ნამდვილად არაფერი არ ხდება. ეს არის ცრუ ინფორმაცია. დისი რა იარაღთან მოპყრობა და იარაღის გამოყენება? არა, არანაირად არ უნდა იმართებოდეს და არ ქონიათ როგორც მე მაქვს ინფორმაცია, ნამდვილად არ ქონიათ. აი რევოლუციის ბრიტანულია ყოველთვის და ჩემი ოჯახის მაგრამ ახლა იქ არ ჩატარებულა მასეთი რამე, რაც რევოლუციური საუბარი იყო და არც იარაღი საერთოდ არა. არა, არა, მსგავსი არაფერი. არა, არა, რა, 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 რევოლუცია რა, იარაღი რა ლაპარაკობს. მსგავსი არაფერი. არა, არა, მსგავსი არაფერი. მე ხა იქ არ ყოფილვარ და რა ვიცი, მსგავსი არაფერი არც გამიქია და არა, მე მაგალითად წინააღმდეგ კი ვიცი. ყველა შემთხვევაში მსგავსი სემინარების თუ კი ჩემი შვილი სადმე დაესწრება.
Irgueva romara sulzlone bism șoblem, marealura traininge bishinar, si se adesasa obroteme bishe zaheptit mizara periție. Samizni auditoria de muzar de bija paridze și emtrovitara urcevia. Sakartveloshi ხმის მიცემის უფლების მქონე მოქალაქეებში მისი რეიტინგი თითქმის ნულისტოლია. Ამიტომ მის მიერვე დაარსებული პარტიიდან წამოსული ჯაფარა ბავშვებზე მუშაობს. იმ თაობაზე ვისაც წარმოდგენაც არ აქვს, რომ მებრძოლი პატრიოტის იმიჯი მორგებული ზურა ჯაფარიძე 2012 წელს პარლამენტში ციხის კადრების გავრცელების შემდეგ ნაცმოძრაობის სიიჩევიდა. მუშაობს იმ თაობაზე, ვისაც ვერ ემახსოვრება, რას აკეთებდა ნაცმოძრაობის რეჟიმი ტოტალური ავტოკრატიის პირობებში. როგორ უდებდნენ სამართალდამცველები ადამიანებს ნარკოტიკებს, როგორ სასტიკად უწოდებოდნენ Poliției განყოფილებებში, copile bepsi, ციხის საკნებსა თუ ქუჩებში. Ახალგაზრდული ბანაკების თემაც დამოუკიდებელი საქართველოს პირობებში სწორედ კეზერაშვილის დროიკის პოლიტიკურ აკვანში, ნაცმოძრაობაში მათივე მართველობის დროს გაჩნდა. ზურა გირჩსაც ჩვეულებისამებ ბევრი არ უფიქრია და ფორმულა დედა პარტიიდან წამოიღო. Gatula Martevia, Zura Japaridze, Kezera Shulis, Ahali Troiki, Zerter Tirgolia, Gheorghe Vashadze, Standa Elena Hoštarija, Stanertad, Kirčimeti Tausupnabis, Lideris, Samizni Auditoria, Tudziri Tadat Skolis, Mostavno Ebiarian, Hoštarija Uprometat, Studentabis Protest, Seda Kučis Akcije, Bzemušaups. Ჩემ ხადამჭერების არიან რომლებიც რაღაც ფიქრობენ რომ აი რაღაც ეხლა უნდა დავაყენოთ 8000 რიგარეში არჩევნების მოთხოვნა და რაღაც არ ეგეთი სტუდენტები ამაზე საუბრობენ ბევრი ბევრი ეგეთი ადამიანები არსებობენ მე ეგრევე მოძრაობ ორი წელი ეგრევე მოძრაობ და ყველაზე ადეკვატური და რა ეხლა როცა იძახე რომ რუსი მთავრობა ყავს ყველაზე ადეკვატური მოთხოვნა ბუნებრივია არ იგე მაგრამ ცადე ბევრი რაღაცები ცადე მე პირადად ბევრი რაღაცები ცადე ჩვენ ერთად მე და ლაკა შეხოთებს აწყობ დედანის ბაღში ეგეთ ხალხს ვკრებდით ვისაც ვინც მაგისაც ეგანწყობა ქონდა მაგრამ ბევრი ვერაფერი ვერ შეძლებს საბოლოო ჯამში იმედის კვირას წყარო კიდევ ერთი აუდიო ჩანაწერი მოგვაწოდა. მოქმედება ამჯერად დედაენის ბაღში გირჩიმეტი თავისუფლების მიერ ორგანიზებულ შეკრებაზე ხდება. ჩანაწერის ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტი ისევ პარტიის პოლიტსაბჭოს წევრი ბადრი გრიგალაშვილია, რომელიც რამდენიმე თანამოაზრესთან ერთად ღიად საუბრობს რევოლუციურ სცენაზე. Ces revoluționare cartoze? Mai te ar șoli ara pe ara gawa keto. Tu aci ara pe am dedicat și de gai. Am dedicat și. Ara ara, gigmat suna condes ca. Ai da, moi vadi că davishalot ara. Mere ar unda aitkipots, mihti ra energie tat. Mere cargat igami. Da. Ra energie tat itre. Mere ho itkipelebuli faro. Ne zona ze, ho kedi ce zona roa tveli. Ana. Gadamrielebeli se sakme khatsa imash. Tsarmoebash. Tani coiz gamzeulobashi gadatrialebis mselobaze tsikhia, magram gadatrialebaze agar ats, emdol baremkhize gadatrial da vinda gichos. Oro balo balo, mam uaketem ragaz dagti ro gadatrialebis. Oro. Oro ma gadatrial da isu. Evropashi kagrats da nu nasaluri mesazgadoebshi e kultura aqt ro ai sheuzlat gamoide da iset shedegi dado ro tavroba aitsu ragaz ets chve ro aitsu. Ar gak magis gamostilobis. Ia. Khoda amiton gegma ginda iseti ro gachedo. Ეგულა სისტემა პარალიზება უნდა მოახდინოს, ისე რომ უკან დახევა მოუწიოთ. მაშინ არიდა ამის დაწერა იმაში. შეიძლება ამას დამიჭიოთ ხარ ლაპარაკობთ. ჩაჩი არიდა ამის დაწერა, მაგრამ არის ჯინიშარფის სიგნი. ჯინიშარფის სიგნი არის, აი რაც კი რევოლუციური მოხდა, ყველა მაგის წინა. დიქტატურიდან დემოკრატიამდე რუსეთში დათოს მე ეს გამომცემლობები და წელი ამბობ, მაგრამ ელექტრონულად მაინც Gene Sharpe, Chicago. Ei, mi sveci, Alkermani ro iqo. Ფერადი რევოლუციები და რამე თუ რევოლუცია მოხდა ყველა ამ ტიპის წინა. მე აკერმანის მაგ დაგითხული დაახლოებით ეგეს გამოგიგზავნა. ჩამიგდე არ გინდა ეგ. და არაზალადობრივი რევოლუციების მეთოდები. ზუსტად არაბული გაზაფხული ვარდების რევოლუცია, მთელი უკრაინის თემები ყველა მაგის სიმთი მოწავიდა სცენარით. ხო, ახლა მაგას უნივერსალურად ვერ გადმოიტანე რა ფუნქცია რეალობაზე, რაღაცები შეიძლება ამოკრიგო და იმას რა. მოარგო, მოარგო ხო. რამდენად მოესწრო აკერმანის და შერფის წიგნებიდან გადმოღებული სცენარის მორგება ქართულ რეალობაზე ამ საუბრიდან ხუთ თვეში აგენტების კანონის განხილვისას ეს თავად განსაჯეთ. თუმცა თავად ის ფაქტი, რომ ქართულ პოლიტიკურ სპექტრში ძლიერ მოდებატეთ პოზიციონირებული ჯაფარიძე მედიის კითხვებზე პასუხს გაურბის, ბევრ რამეზე მეტყვანებს. ისევ როგორც მისი პარტიის ლიდერების საქციელი, რეპორტაჟის მომზადებისას არასასურველი კითხვებისთვის თავი ასეთი ფორმით აერიდებინათ. ფაქტია, რომ მათ ჰქონდათ ყველა კითხვაზე პასუხის გაცემის და განმარტების არაერთი შანსი, თუმცა ეს შესაძლებლობა მათ არ გამოიყენეს.
ალბათ იმიტომ რომ ფაქტებზე რომლის შესახებაც ვსვამდით კითხვებს მასალები ღია წყაროებშიც მოიპოვება. ხშირ შემთხვევაში მათმიერვეა გავრცელებული და ამ რეპორტაჟის შემდეგ უკვე აღარც ისაა საიდუმლო რომ ჯაფარიძის გირჩი და მისი გირჩელები აიარაის და სხვა დონორების დაფინანსებით ცდილობენ ქართული გაზაფხულისთვის ახალგაზრდების შემზადებას. ქართული მაიდნის, რომელსაც ასე ხშირად გვიანონსებდნენ ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ მათი მოკავშირე ცალკეული ევროპარლამენტარები. We'll be right back.